Rogor unde șesruldes euroc abșiris hra recomandația tormet mare samtaro ba organizația mertoblivi hedva șei mușava. Matșori sau baria heli suplebis gamciurulobis zrdis, hut procent iani sarceono barieris dațevis, da martnsa julebis sistemis reformis auțile blobeze. Cel sa italia mișolo anițelit, da guac sa parlamentu arceone vidas, oret euroc abșiris ertești recomandația ce sarisrom tavi supali samartlieni de concurentul arceone vitatardes, da se ve ertești punct și talki aris boxenebuli sarceono administrației stamuki de blobaș. Și să vă amintesc ce era და წარმოადგენდეთ ჩვენი რეკომენდაციები როგორ წარმოგვიდგენია თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარება და ასევე საარჩევნო ადმინისტრაციის დამოუკიდებლობა და ჩვენი რეკომენდაციები მათ შორის რა თქმა უნდა ეფუძნება ევროკავშირის, ვენეციის კომისიის, ეუთოდირის და სხვა საერთაშორისო ორგანიზაციების აქამდე გაკეთებულ დასკვნებს და ჩვენ შეფასებებს. Და რა არის მნიშვნელოვანი? პირველ რიგში მნიშვნელოვანი არის რომ იმისათვის რომ ჩავატაროთ თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, წინა საარჩევნო პერიოდი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, რომ არ ვიხილოთ ისეთი პრობლემები, რაც გასულწლებს și cu inahaus magazinat administrațiilor resurse scambocheneba, mucara se zolanda și nebis pacte bi asetiari cost. Ca să uliți pescanul lobași, tormet punct Ian Gedmidan, este tie heboda, justiții sumarului sabcios reformas, tumța sabcios harod, justiții sumarului sabcios reforma, i-o isagit hiromusat, helistus leba sa erto da și eho. Da, picrop, tot atunci când au niște lovani serum, chat ar de sam institutis reforma, ყველაზე მთავარი და საკონცერტო საკითხი, რომელიც ახალია საქართველოსთვის, ეს გახლავთ კეთილსინდისიერების შემოწმება, მაღალი თანამდებობის მქონე მოსამართლეების და ხასუსვამ არა ყველა მოსამართლის. დღეისათვის საქართველოში არის დაახლოებით 340 მოსამართლე, მაგრამ აქ საუბარი არის სასამართლოს თავმჯდომარეების, ეს არის დაახლოებით 26, უზენაეს სასამართლოს წევრების, ეს არის დაახლოებით ამჟამად ყოველ შემთხვევაში არის 28-27 მოსამართლე, თუმცა უბრალოდ დანიშნული ჯერჯერობით ყველა არ არის. Justiții sunt maglezi subjecti eurebi, se sare stuhutmeti, adamiani, matiketi sunt disirebi, anul sare hebatit maștabeps, magram e heba sa conzo figurebs. Are sam tarobo organizație bishedu eurocomisii, se euro subjecti de schoasa ertașori sa organizație bishepa sebeb zada recomendație bzerdnoba, tormeti sa mukala cu organizație scoaliție, mzada rischeli suplebastan tanam șomlo bistuiset. Orietas odsuda orizeli, cosagma odabali, orietas odsuda samši, aris, cilega unde obeseba. Oh, deci am jucat pe sebara, risac marisi, imistuis, rom chai tu alosul sa ca tu sa gare politicului. Tanhoi de euro ca și tanaris, magali donis. Tundati se tiro, golița, Moldova, sa gare pe suamo, Ucraina. Imis gamoro, euro ca și ma tuito, nijani, ce am sacrit, din nișnul lova, euro de rație zgaze, ceni monitoring, se tiro, nimar tu leba, ikneva storedes, ik, aris, ramdeni metipis, ganska de bar, ramdeni metipis, sa gare politicului. Poziție, bine, am văzut că a fost საქართველოს შეუძლია რომ გაამჯობესოს თანხვედრა. Ეს ეხება არა მარტო სანქციების ნაწილს, არამედ ეხება მათ შორის სხვადასხვა თემატურ საკითხებზე პოზიციის თანხვედრას ევროკავშირთან. Ცხრა რეკომენდაციიდან ერთ-ერთი ანტიკორუფციულ ბიუროს ეხება. ანტიკორუფციული ბიუროს რეფორმის შესახებ კითხეს საკუთარი ხედვა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ წარადგინა. ორგანიზაციაში ყურადღებას ამახვილებენ ოცნების მიერ ინიცირებულ ცვლილებათა პაკეტზე, რომლის თანახმად ანტიკორუფციული ბიუროს უფროსის მიმართვის საფუძველზე შესაძლებელი ხდება პოლიტიკური პარტიის რეგისტრაციის გაუქმება, ანუ მისი ლიკვიდაცია ორი წლის განმავლობაში ფინანსური დეკლარაციის წარუდგენლობის საფუძვლით. Ცვლილებები კვლავ არ მოიცავს იმ მთავარ საკითხებს, რომელიც რომელსაც ჩვენ წლების განმავლობაში ლობირებით, მაგრამ რაც უფრო მთავარია, ევროკავშირი მოითხოვდა და ვენეციის კომისია, რაც გულისხმობს ანტიკორუფციული ბიუროსთვის ერთი საგამოძიებო ფუნქციის დამატებას, რომ მან შეძლოს მაღალი დონის კორუფციის გამოძიება და მეორე მისი ხელმძღვანელის პოლიტიკური ნეიტრალიტეტის უზრუნველყოფას. Ანუ ის კვლავ უნდა დაინიშნოს პრემიერ-მინისტრი, კვლავ ინიშნება პრემიერ-მინისტრის მიერ და ბუნებრივია, რომ ეს რაღაც გარკვეულ მინიმუმ უხერხულობას ქმნის თეორიულად პრემიერ-მინისტრის გარშემო რაიმე კითხვებს, იგი ეფექტურად ვერ გამოიძიებს. Მაგრამ ასევე, როგორც ვთქვით, არის რაღაც გარკვეული საკითხები, რომელიც უფრო კი არა და დამატებით, ასე ვთქვათ, საგანგაშოა. Მაგალითად, ანტიკორუფციულ ბიუროს ემატება ფუნქცია, რომლის საფუძველზეც მან გარკვეული პირობების შემთხვევაში და ძალიან მარტივი პირობა არის ეს, შეიძლება გააუქმოს პოლიტიკური პარტიის რეგისტრაცია. Რაც აქამდე იყო
მხოლოდ საკონსტიტუციოს გადაწყვეტილებით. ევროკავშირში საქართველოს ინტეგრაციის პროცესში მესამე სექტორს რომ მნიშვნელოვანი როლი აქვს ესმის ყველას ქართული ოცნების გარდა. Არასამთავრობო ორგანიზაციების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით გავრცელებულ მიმართვაში ევროკავშირის ელჩი ამბობს რომ ეს ორგანიზაციები ევროკავშირისა და საქართველოს საერთო ღირებულებების უზრუნველსაყოფად გადამწყვეტ როლს ასრულებენ. Today on a World NGO Day დღეს არასამთავრობო ორგანიზაციების საერთაშორისო დღეს ჩვენ მთელს მსოფლიოში არასამთავრობო ორგანიზაციების მუშაობას აღნიშნავთ. Არასამთავრობო ორგანიზაციები გადამწყვეტ როლს ასრულებენ ევროკავშირისა და საქართველოს საერთო ღირებულებების უზრუნველსაყოფად, როგორებიცაა დემოკრატია, თავისუფლება, კანონის უზენაესობა და ადამიანის უფლებები, მათ შორის უმცირესობათა უფლებები. Როლი, რომელსაც არასამთავრობო ორგანიზაციები ასრულებენ, თავრობის მონიტორინგის კუთხით ნებისმიერი დემოკრატიის არსებითი ელემენტია. Არასამთავრობო ორგანიზაციები ხშირად არიან სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი სოციალური სერვისების მიმწოდებლები, განსაკუთრებით მოწყვლადი თემებისთვის. საქართველოს სარგებელს იღებს მისი აქტიური სამოქალაქო საზოგადოებისგან. Საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესში არასამთავრობო ორგანიზაციებს მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვთ. Მათი მუშაობა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ხიდია მოქალაქეებსა და პოლიტიკურ ლიდერებს შორის. ისინი აძლიერებენ ხმებს, რომლებიც სხვაგვარად შეიძლება გაგონილი არ ყოფილიყო. Არასამთავრობო ორგანიზაციების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ნებამიბოძეთ კვლავ დავადასტურა ევროკავშირის ერთგულება. Მხარი დაუჭიროს არასამთავრობო ორგანიზაციების მუშაობას საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ. Მათი არსებითი ჩართულობის უზრუნველყოფა გადამწყვეტია ყველასთვის, უფრო სამართლიანი, თანასწორუფლებიანი და კეთილდღეობით აღსავსე მომავლის დასაშენებლად. Ევროკავშირთან დაახლოების ხედვის შემუშავებაში ჩართული იყო 12 არასამთავრობო ორგანიზაცია, საქართველოს რეფორმების ასოციაცია, სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება, რონდელის ფონდი, დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტი, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, სოციალური სამართლიანობის ცენტრი, საქართველოს დემოკრატიული ინიციატივა, სასამართლოს გუშაგი, ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტი, მმართველობის მონიტორინგის ცენტრი და საფარი. Ხმაური და სიტყვიერი დაპირისპირება ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. Სხდომაზე ერთმანეთს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი გიორგი კალანდარიშვილი და მისი ოპოზიციონერი მოადგილე გიორგი სიორიძე სიტყვიერად დაუპირისპირდნენ. ხმაური გიორგი სიორიძის განცხადებას მოჰყვა, რომელიც ამტკიცებდა, რომ ცესკოს სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტი თავმჯდომარის პიარ კამპანიას ემსახურება. Სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტი, ბატონო გიორგი, ძირითადად თქვენს პირად PR სამსახურის ფუნქციას ასრულებს და მაგრამ ჩაგვეწერა მაშინ რომ გიორგი კალანდარიშვილის იმიჯის გამოსწორებისთვის არის ან მისი იმიჯის შექმნისთვის არის სხვა ოპოზიციონერ იმიჯის შექმნისთვის ან გამოსწორებისთვის შექმნისთვის რა ვიცი, აბა ეგ შესაძლებელია იყოს. გამოსასწორებელი ვის რა აქვს, ვერ გავიგე რა. არა, რამე არაგერიოს მე ესე ავსაუბრობ. არა, აბა რა კონკრეტებს იმას ნიშნავს? გამოსასწორებელი ვის რა აქვს, კაცო? იმას ნიშნავს, რომ ოდესაც რაღაცა არის თქვენსთვის არასახარბიელო მდგომარეობაში, ოდესაც ვარდებით ხოლმე ცესკოს ოფიციალური განცხადებები არის იმასთან დაკავშირებით, რომ რასთან დაკავშირებითაც და უწევს ხოლმე მაგალითად ცესკოს პრეს სპიკერს იმაზე საუბარი ბატონ გიორგის რაღაცა რომ შეემთხვა მანქანასთან მიმართებაში ინციდენტი და თქვენზე მიდის ამაზე საუბარი და ამავდროულად ფუნქციები ვერ გაგირკვევია ფუნქციები როგორ ვერ გამოსკოში სპიკერი ძალიან კარგად თავმჯდომარე რას აკეთებს მე ძალიან კარგად გამირკვევია და საქმეც სტრატკომი რასაც აკეთებს ამავდროულად არის ავცელებთ ჩემზე სხვა ოპოზიციურ წევრებზე მე არ მახსოვს ჯერ ერთი რაღაცა მხარდაჭერა ქონოს და რას ავცელებ მე რას ვავცელებ ძალიან ხო თქვენი თავის მოიგინეთ ჩვენ რას ვავცელებ და როგორ ვარ არა საქმეც მაგაში ჩვენ რო გონიათ ჩვენში რას გულისხმობ და ვის გულისხმობ ბატონო გიორგი ეს არის საკითხავი ჩვენში გონიათ რომ ინსტიტუციის წევრები ვართ ჩვენს და ხელმძღვანელი პირი ვარ მეც მე რა ვერ გავარ დღემდე ვერ გაარკვიეთ რომ მესამე პირებთან ურთიერთობაში თავმჯდომარე იმყოფება თავმჯდომარე წარმოადგენს ინსტიტუციას და არა ბატონი სიორიძე ან სხვა რომელიმე აღებული ცალკეული კომისიის წევრი და ამაში არის ფუნდამენტური სხვაობა კი არ არის ბატონო გიორგი საქმე იმაში არის რომ თქვენ ეწევით სრუ ინფორმაციის სრუ ინტერპრეტაციების გავრცელებას ჩემთან სიც წამებთ მე ხო წამებთ ეხა თქვენ მე რას ვაკეთებ ეხა თქვენ მე ჩემი სახელით რასაც გავაკეთებ შეუძლია გააკეთოს ბატონმა გიორგიმ თავის საჯარო გამოსვლებში ხო ნახეთ ინსტიტუტის კვლავ ახლა ბატონო გიორგი, გთხოვთ გამოვთოთ მიკროფონი. საარჩევნო ადმინისტრაციაში ლელოს წარმომადგენელი ამბობს, რომ ცესკო ოფიციალურ განცხადებებში მასზე ცრუ ინფორმაციას აუცილებს. სიორიძის განცხადებას გიორგი კალანდარიშვილის გაღიზიანება მოჰყვა. ის ბრალდებებს უარყოფს და მოწინააღმდეგე მხარეს ცილისწამებაში ადანაშაულებს.
Vecevi institut discreditația, rogor apcele, sunt informația. Horob, doba, horob, Veneții comisii, da, cu naște serierul, dobi s-ar se bupare, tavari cam ce vă. Raceria, raceria. Ati ulice Eurebis, tam ochi de blobi scharisti, cu suzul meu copil, romel, sa tu dugul meu copil, iar. Saceria, i se tira, sa ce mora ca să si zahi, cu ideea, șho, rarmat, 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 șho, Institutul de discreditație, se ce ușește cu el, bătut de gol, virot pe gonia trom, e clar, e stupel, e rzo compania, rice, sco. Reglament, dar ga ușteți, ușele bada mi-i greu, pasus formulele basta, dacă ușile. Me formulele basta, dacă ușile. Quentana, Quentana, ma ușa, ce e tot ăla. Politicul și pase bebi, a ketu. Politicul platform, Quentala, da ketu, politicul și. Prezidentul administrației informații Salome Zurabishvili dit Britanetchi gaemgzavra sadats 28 februars Londonshi saerteshorisos sakmeta samepo institutis organizebul ghonisiebas daestreba. Ghonisiebashi monatsileobas miigeben organizatsiis tseuri politikosebi, diplomatebi, akademikosebi, biznesis tsarmomadgenlebi da akhalgazrdebi. Prezidentul administrației informații ghonisiebaze igegmeba Salome Zurabishvilis sitqvit gamosla. Ris shemdegas protsesi კითხვა პასუხის რეჟიმში გაგრძელდება. Ваш враг Rusii expertebi საქართველოს შედარებით მეგობრულ ქვეყნად ასახელებენ. Რუსეთის კომუნიკაციების განვითარების ეროვნულმა კვლევითმა ინსტიტუტმა 2023 წლის მონიტორინგის შედეგები გამოაქვეყნა. კვლევაში საქართველოს შედარებით მეგობრული ქვეყნების კატეგორიაშია და ის ამ კატეგორიაში ერთადერთია. Ეს მაშინ, როცა ამავე კვლევის თანახმად რუსეთის მიმართ არამეგობრულ ქვეყნებად მიიჩნევიან უკრაინა, მოლდოვა, ლატვია, ლიეტუვა და ესტონეთი. კვლევაში პოსტსაბჭოთა ქვეყნების გარდა წელს პირველად მოხდა რუსეთის მიერ ოკუპირებული აფხაზეთი და სამხრეთ-ოსეთი. Მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლების საგარეო პოლიტიკური კურსი აშკარად ანტირუსული, ეკონომიკური და სამოქალაქო კომუნიკაციების რეჟიმი შერდილდა, გაიზარდა სავაჭრო ბრუნვა, აღდგა ქვეყნებს შორის საჰაერო მიმოსვლა. ქართველი ახალგაზრდები აქტიურად არიან დაინტერესებული რუსული საგანმანათლებლო პროექტებით და ჩვენს ქვეყანაში ჩამოდიან. Ocupanții ქვეყნის ექსპერტების კვლევის თანახმად, მეგობარი ქვეყნების რეიტინგში პირველ ადგილს იკავებს ოკუპირებული სამხრეთ-ოსეთი, მეორეს ბელარუსი, მესამეს ასევე ოკუპირებული აფხაზეთი. Ამავე კატეგორიაში მოხვდა ყირგიზეთი, ტაჯიკეთი, უზბეკეთი, ყაზახეთი და აზერბაიჯანი. Რაც შეეხება სომხეთს, რუსი ექსპერტები ამბობენ, რომ ამ ქვეყნის მაჩვენებლები უარესობისკენ ყველაზე მეტად შეიცვალა. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ ნარკოდანეშაურის ბრალდებით უცხო ქვეყნის 4 მოქალაქე დააკავა. ჩინეთის და გერმანიის 2 მოქალაქე, ასევე რუსეთისა და უკრაინის ორმაგი მოქალაქეობის მქონე 2 პირი. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულები ნარკოდანეშაულებრივ სქემაში იყვნენ ჩართული. სამართალდამცავების მიერ ბრალდებულების პირადი საცხოვრებელი სახლების და მათი მართვის ქვეშ არსებული ავტომობილების ჩხრეკისას ნივთმტკიცების სახით სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალება, მათ შორის კოკაინი, MDMA, მეტამფეტამინი, მეთადონი და ფსიქოტროპული საშუალება კეტამინის შემცველი ნივთიერებებია ამოღებული. ნივთმტკიცებად ასევე ამოღებულია თანხა, ნარკოტიკული საშუალების დაფასოებისთვის საჭირო მასალები და ელექტროსასწორები. დანაშაული 20 წლამდე ან უვადო პატიმრობას ითვალისწინებს. Ნაციონალური მოძრაობისა და სტრატეგია აღმაშენებელის ლიდერები შიდა ქართლში მხარდამჭერებს შეხვდნენ და რეგიონის ეკონომიკურ პერსპექტივაზე ისაუბრეს. მათი თქმით, ხაშურში შეიძლება აშენდეს მინის ქარხანა, რომელიც 1000 მაღალანაზღაურებად სამუშაო ადგილს შექმნის, თუმცა ეს ხელისუფლების ცვლების გარეშე ვერ მოხდება. ოპოზიციონერმა ლიდერებმა მხარდამჭერების შეკითხვებსაც უპასუხეს. ჩვენი გამარჯვებისკენ გზა არის ცვლილებები, ცვლით ხელისუფლებას, ხვდებით ევროკავშირის წევრი დაჩქარებული წესით. Da, rata varia, კეთილდღეობას იღებს ყველა აბსოლუტურად ქვეყანაში. Ყველა იღებს კეთილდღეობას. ევროკავშირი ხო ეს არის დოლარის თანაბრად გადანაწილება. Არა ის რომ ელიტა მდიდარია და ხალხი უკიდურესად გაჭირებული. Არამედ მაქსიმალურად თანაბრად ნაწილდება დოლარი. Diaq ცვლით ხელისუფლებას და ერთხელ და სამუდამოდ პოლიტიკურ ანგარიშსწორებებს და კინკლაობას ვაბარებ წარსულს.
Agar ikneba politikosebi, romlebits tsikheshi iknebian da mishats ikneba tavisupali da amit davamtavrebt ertkhel da 70 politikur angarishtorebas kveqanashi. Ყველა პროფესიონალი ჩაერთვება ქვეყნის განვითარების პროცესში. ხაშურში არსებობს უდიდესი პერსპექტივა, შეიქმნას 1000 მაღალანაზღაურებადი სამუშაო ადგილი, აშენდეს მინის ქარხანა და ამის ისტორიული გამოცდილებაც აქვს ხაშურს. თუმცა სამწუხაროდ ივანიშვილის კორუმპირებული ხელისუფლების პირობებში დღეს ძველი მინის ქარხანა ხაშურში იშლება და ჯართა დაბარებენ. 12 წლის განმავლობაში, როცა ივანიშვილს უნდა შეექნა 100 ახალი ქარხანა, ძველ ქარხნებს ჯართად ვაბარებთ. მაშინ როცა ადგილობრივი წარმოება ჩვენ მოგცემდა შესაძლებლობას, ადამიანები საქმდებოდნენ საკუთარ მშობლიურ ქალაქში.